2025 წლის 30 ივნისს ჟურნალისტი ლენილდო ფრაზაო ბრაზილიაში მირიამის მდინარის სანაპიროდან პირდაპირ ეთერში ერთვებოდა, რათა გაეშუქებინა ტრაგიკული შემთხვევა, რომელიც იქ ერთი დღით ადრე მოხდა. 29 ივნისის გამთენიისას მოზარდების ჯგუფმა მდინარეში ბანაობა გადაწყვიტა. სამწუხაროდ მათ წყლის სიღრმე სწორად ვერ შეაფასეს, რის შედეგადაც 13 წლის რაისა ფერნანდესი გაუჩინარდა. წყალში შესვლისთანავე სულ რამდენიმე წამში მისმა მეგობრებმა დაინახეს, თუ როგორ ჩაიძირა იგი წყლის ზედაპირის ქვეშ. ეს იყო ბოლო შემთხვევა, როცა რაისა ვინმე ცოცხალი ნახა. ღვინთავებმა დაიწყეს მდინარის ფსკერზე ძებნა, ხოლო მაშველები ნაპირს დეტალურად ამოწმებდნენ იმ იმედით, რომ შესაძლოა დინებას მისი სხეული სადმე გამოერიყა. თუმცა მრავალსაათიანი ძებნის მიუხედავად რაისას კვალს ვერ მიაგნეს. ლენილდოს პირდაპირ ეთერის მთავარი მიზანი მაყურებლისთვის მდინარის დინების საფრთხეებისა და წყალში უსაფრთხოების წესების გაცნობა იყო. მას წარმოდგენაც არ ჰქონდა, რომ პირდაპირ ეთერში სრულიად შემთხვევით რაისას გაუჩინარების საიდუმლოს ამოხსნიდა. Quanto mais você desce, mais fundo fica. Ó, aqui, ó. Até que aqui é de boa, mas só que é uma descida. Aqui onde ela se afogou, gente. Ó, e quanto mais você anda, ó a diferença aqui já onde eu estou agora, ó. Então, pessoal, e ainda tem a correnteza. Aqui já, olha, ó, um passinho para frente, a água já está praticamente me cobrindo. Então, o risco aqui é muito grande, é muito grande. როდესაც ის ცდილობდა ეჩვენებინა, რამდენად მოტყუებით შეიძლება იცვლებოდეს მდინარის სიღრმე, სრულიად შემთხვევით ფეხი დააბიჯა რაღაცას, რაც მდინარის ფსკერზე იდო. Ó a fundura aqui, ó. Ui! Ai. Eu acho que tinha um negócio aqui no fundo da água. Não, era mole. Será que não é ela não? შეხებისას მიხვდა, რომ ეს არც ქვა იყო და არც წყალში ჩაძირული ხის მორე, რადგან მას ზედმეტად რბილი და ორგანული შეგრძნება ჰქონდა, რამაც იგი ძალიან დააბნია. ამღვრეული წყლის გამო სიღრმეში რამის დანახვა შეუძლებელი იყო. იმ მომენტში ლენილდომ უკვე დაიწყო იმის გაცნობიერება, თუ რა შეიძლებოდა ყოფილიყო ის, რასაც ფეხი დაადგა. ამ აზრმა იმდენად შეძრა, რომ იგი უკან დაბრუნდა და ადგილის უფრო დეტალურად შემოწმებისგან თავი შეიკავა. ის მაშინვე გამოვიდა წყლიდან და სამართალდამცავ ორგანოებს დაუკავშირდა. მალევე მღვინთავებმა სწორედ იმავე ადგილას აღმოაჩინეს და ამოიყვანეს რაისა ფერნანდესის სხედარი. მოგვიანებით ჩატარებულმა ექსპერტიზამ დაადასტურა, რომ შემთხვევასთან არანაირი დანაშაულებრივი ქმედება არ ყოფილა დაკავშირებული. რაისას სიკვდილი მხოლოდ და მხოლოდ ტრაგიკული, უბედური შემთხვევის შედეგი იყო. 2025 წლის 25 სექტემბერს ნიუ-იორკის შტატის ქალაქ ოლბანიში მდებარე ტელეკომპანია CBS-მა უცნაური მეილი მიიღო, რომელსაც ორგვერდიანი დოკუმენტი ერთვებოდა. მასში საუბარი იყო არნოლდ შვარცნეგერზე, საუკუნეების წინანდელ კანონებზე და სამეურვეო საბჭოს შექმნის იდეაზე. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ამ წერილში მისი შინაარსი კი არა, თავად ავტორი იყო. წერილის ავტორი იყო 53 წლის ლოურენს კრაუსი, რომელმაც დოკუმენტთან ერთად საკუთარი სელფიც გაგზავნა. იმ დროს ის უკვე გამოძიების მთავარი ფიგურა იყო, რადგან ეჭვმიტანილი იყო საკუთარი მშობლების მკვლელობაში, დანაშაულში, რომელიც 8 წელზე მეტი ხნის განმავლობაში შეუმჩნეველი დარჩა. ყველაფერი 2017 წლის აგვისტოში მოხდა. მისი პენსიონერი 86 წლის მამა და 83 წლის დედა საკუთარ სახლში, ოლბანის ერთ-ერთ უბანში მშვიდად ცხოვრობდნენ. ერთ დღეს კი ისინი უკვალოდ გაუჩინარდნენ. მეზობლებს ისინი სახლიდან გასული არ უნახავთ და არც ის არ იცოდნენ, სად შეიძლებოდა წასულიყვნენ. მათი სახლი მიტოვებული დარჩა. ლოურენსი მხოლოდ დროდადრო მიდიოდა იქ, საპოსტო გზავნილების სასაღებად, გაზონის გასაკრეჭად და ზამთარში თოვლის გასაწმენდად. როდესაც მეზობლები მის მშობლებზე ეკითხებოდნენ, ლოურენსი პასუხობდა, რომ ისინი გერმანიაში დაბრუნდნენ და უკან აღარ აპირებდნენ ჩამოსვლას. მეზობლებს მისი სიტყვების ეჭქვეშ დაყენების არანაირი მიზეზი არ ჰქონდათ. ამიტომ დროთა განმავლობაში ყველასთვის ეს ჩვეულებრივ ამბად გადაიქცა. შორეულმა ნათესავმაც კი 2020 წელს პოლიციას მათი მდგომარეობის გადამოწმებას თხოვა. თუმცა მეზობლებმა სამართალდამცავებს ისევ იგივე ამბავი უამბეს, რაც ლოურენსს ჰქონდა ნათქვამი. ამის შემდეგ პოლიციამ დამატებითი ეჭვი აღარ შეიტანა და საქმე დაიხურა. მხოლოდ 2025 წლის შუა პერიოდში პოლიციისთვის გახდა ცნობილი, რომ კრაუსების ოჯახთან დაკავშირებით რაღაც საეჭვო ხდებოდა. გაირკვა, რომ ვიღაც წლების განმავლობაში იღებდა ლოურენსის მშობლების სოციალურ დახმარებას, მიუხედავად იმისა, რომ ისინი დიდი ხნის განმავლობაში აღარავის უნახავს. ამის შემდეგ ოფიციალური გამოძიება დაიწყო.
რამდენიმე თვის განმავლობაში მტკიცებულებების შეგროვების შემდეგ 2025 წლის 23 სექტემბერს პოლიციამ კრაუსევის სახლში ჩხრეკის ორდერი მიიღო. მომდევნო 48 საათის განმავლობაში დეტექტივებმა ათასობით ფინანსური დოკუმენტი და სხვა მტკიცებულება ამოიღეს. თუმცა ყველაზე შემზარავი აღმოჩენა სახლის უკანა ეზოში გააკეთდა, სადაც ლოურენსის მშობლების ნეშთები იპოვეს. დიდი ალბათობით ლოურენს უკვე ესმოდა, რომ გამოძიების მთავარი ეჭვმიტანილი სწორედ თავად იყო. თუმცა გაქცევის ნაცვლად მას სრულიად მოულოდნელი გადაწყვეტილება მიიღო. მან უცნაური დოკუმენტი CBS გაუგზავნა. არხის ერთ-ერთმა დირექტორმა უკვე იცოდა ამ საქმის შესახებ და მაშინვე გადაწყვიტა, რომ ლოურენსისთვის პირდაპირ ეთერში ინტერვიუ შეეთავაზებინა. ტელეფონით საუბრისას ლოურენსმა განაცხადა, რომ ინტერვიუს მხოლოდ იმ შემთხვევაში დათანხმდებოდა, თუ ტელეკომპანია მის დოკუმენტს ინტერნეტში სრულიად გამოაქვეყნებდა. არხი დათანხმდა და 1 საათზე ნაკლებ დროში ლოურენსი უკვე CBS-ის ჟურნალისტთან ერთად პირდაპირ ეთერში იჯდა. თავდაპირველად ის პასუხებისგან თავს იკავებდა, მაგრამ რამდენიმე პირდაპირი კითხვის შემდეგ საბოლოოდ გადყდა და ყველაფერი აღიარა. I want to hear from you. Yeah. What did you do to your parents? I buried them in their property. You buried them in the backyard of that house in Albany. Right. When it actually happened, when your parents died, did they know it was happening to them? Oh, yeah. And they knew it was at your hand? Well, yes, no one else's. Right. So they realized what you were doing to them as it happened. Yes. And it was so quick. How did you do it? Yeah, I can't talk about that. Well, you've just told us that Right. it was at your hand. Right. Were there drugs involved? Was No. there a suffocation? You suffocated them? You suffocated your parents? Yeah. თუმცა ამ აღიარებაში ყველაზე შემზარავი მხოლოდ თავად დანაშაული არ ყოფილა. ყველაზე შემაშფოთებელი ის იყო, რომ ლოურენსი მთელი ინტერვიუს განმავლობაში ცდილობდა თავისი ქმედების სწორ და მორალურად გამართლებულ საქმეს წარმოაჩენას. მისი მთავარი არგუმენტი იყო ეს: ჩემი მშობლები სიბერისგან იტანჯებოდნენ, ამიტომ მათ სიკეთე გაუკეთე. თუმცა მეზობლების თქმით, მიუხედავად ასაკისა, წყვილი არც ავად იყო და არც საწოს მიჯაჭვული. ისინი ყოველდღიურად უვლიდნენ საკუთარ ბაღს, მეზობლების ბავშვებს და ყოველდღე პოლონურ მუსიკას უსმენდნენ. მათი ცხოვრება სულაც არ ჰგავდა იმ სურათს, რომლის დახატვასაც ლოურენსი ცდილობდა. დღემდე უცნობია, ნამდვილად ჰქონდა თუ არა მას მძიმე ფსიქიკური აშლილობა და სჯეროდა თუ არა საკუთარი სიტყვების. თუ ეს ყველაფერი მხოლოდ ცვლილობა იყო, რომ მას საზოგადოებისთვის თავი მზრუნველ შვილად წარმოეჩინა. როგორც არ უნდა ყოფილიყო, მას საკუთარი ქმედების შედეგების აცილება ვერ შეძლო. ტელეკომპანიის შენობიდან გამოსვლისთანავე პოლიციამ ის მაშინვე დააკავა. ამჟამად ლოურენს კრაუსი სასამართლოს მოლოდინში იმყოფება და საკუთარი მშობლების მკვლელობის საქმეზე პასუხისგებაშია მიცემული. 2023 წლის 28 ოქტომბრის საღამოს ინგლისის ქალაქ შეფილდში მდებარე არენაზე 8000-ზე მეტი მაყურებელი შეიკრიბა. ისინი ჰოკეის მატჩს ესწრებოდნენ, სადაც ერთმანეთს ნოტინგემ ფენთერსი და შეფილდ სტილერსი ხვდებოდნენ. მატჩს პირდაპირ ეთერშიც მილიონობით გულშემატკივარი ადევნებდა თვალს. შეხვედრა ჩვეულებრივ დაიწყო. პირველი ტაიმი უგოლოდ დასრულდა, ხოლო დაახლოებით 35 წუთის შემდეგ ანგარიში 4-2 იყო შეფილდის სასარგებლოდ. ამიტომ ნოტინგემს აუცილებლად სჭირდებოდა გოლის გატანა, თუ ამ თამაში დაბრუნება სურდა. ამ დროს გუნდის ერთ-ერთმა ცნობილმა მოთამაშემ, ადამ ჯონსონმა შაიბა მოიპოვა და მოწინააღმდეგის ზონისკენ სწრაფად დაიძრა. თუმცა სანამ კარს მიუახლოვდებოდა, მოხდა ყველაზე ტრაგიკული შემთხვევა ჰოკეის ისტორიაში. როდესაც ადამი შეტევას აგრძელებდა, მისი თანაგუნდელი შემთხვევით შეეჯახა შეფილდის მოთამაშეს მეტ პეტგრეივს. შეჯახების ძალამ პეტგრეივი ჰაერში ააგდო, ხოლო მისი ციგურის პირი პირდაპირ ადამ ჯონსონის კისერს შეეხო. ვინც არ იცის, ჰოკეის ციგურების პირი სამართლებრივით ბასრია, ამიტომ მცირე შეხებაც კი საკმარისია, რომ კისერზე ღრმა ჭრილობა მოგაყენოს. ასეც მოხდა. ადამმა რამდენიმე წამში ძალიან დიდი რაოდენობით სისხლი დაკარგა. ეს საშინელი სცენა პირდაპირ ეთერში იხილა 10,000-ობით ადამიანმა. არენაზე მყოფი მედიკოსები სისხლდენის შეჩერებას ცდილობდნენ, თუმცა ჭრილობა იმდენად ღრმა იყო, რომ მისი გაჩერება საბოლოოდ ვერ შეძლეს. ადამი სასწრაფოდ გადაიყვანეს ახლომდებარე საავადმყოფოში, სადაც ექიმებმა დაუყოვნებლივ ოპერაცია დაიწყეს. სამწუხაროდ მიღებული დაზიანება იმდენად ღრმა აღმოჩნდა, რომ ადამ ჯონსონი რამდენიმე საათში გარდაიცვალა. ინციდენტის შემდეგ მეტ პეტგრეივი დააკავეს ეჭვით, რომ მან მეტოქეს განზრახ მიაყენა სასიკვდილო დაზიანება. თუმცა გამოძიებამ ვერ აღმოაჩინა ვერანაირი მტკიცებულება, რომელიც განზრახ ქმედებაზე მიუთითებდა.
საბოლოოდ სამართალდამცავებმა დაასკვნეს, რომ ეს უბედური შემთხვევა იყო. ამ ტრაგედიას ერთი მნიშვნელოვანი შედეგიც მოჰყვა. ინგლისის ჰოკეის ასოციაციამ ყველა მოთამაშეებისთვის კისრის დამცავის ტარება სავალდებულო გახადა. მანამდე ესეთი დამცავის გამოყენება მხოლოდ რეკომენდირებული იყო, თუმცა სპეციალისტების შეფასებით სწორედ ამ აღჭურვილობას შეეძლო მსგავსი ტრაგედიის თავიდანაცილება. 2011 წლის 2 სექტემბრის საღამოს ჩილეს ერთ-ერთი უდიდესი კომპანია TVN პირდაპირ ეთერში გადაცემდა პოპულარული შოუს ქალე 7-ის მორიგ ეპიზოდს. ეს იყო ცოცხალი თამაშის ფორმატის გადაცემა, სადაც გუნდები გამარჯვებისთვის სხვადასხვა დავალებას ასრულებდნენ. გადაცემა ჩვეულებრივ მიმდინარეობდა, სანამ ეპიზოდის შუაში წამყვანმა მოულოდნელად მონაწილეებს თამაში გააწყვეტინა. Quiero que paren la competencia. Quiero que paren la competencia, por favor. Nos acaba de llegar una información muy difícil de entregar. No habíamos querido decir nada antes de chequear bien lo que estaba sucediendo porque compromete a personajes del canal, a personas muy queridas, a un equipo del canal, entre ellos Felipe Camiroaga y Roberto Bruce, que también estaba en aquel vuelo a la isla de Juan Fernández, según tengo entendido. Es información que nos está llegando en este momento. El Ministerio de Defensa informó esta tarde el presidente de la República que un equipo de TVN iba al borde de una nave de la Fuerza Aérea de Chile que capotó en el archipiélago de Juan Fernández. თავდაპირველად მაყურებლებს ეგონათ, რომ ეს უბრალოდ ტექნიკური შეფერხება იყო, მაგრამ მიზეზი გაცილებით უფრო მძიმე აღმოჩნდა. წამყვანმა განაცხადა, რომ იმავე დღეს დაახლოებით დღის 2 საათზე ჩილეს სამხედრო საჰაერო ძალების I-212 ტიპის თვითმფრინავი სანტიაგოს არტურო მერინო ბენიტესის საერთაშორისო აეროპორტიდან აფრინდა. მისი დანიშნულების ადგილი იყო რობინზონ კრუზოს კუნძული, რომელიც ჩილეს სანაპიროდან 100 კილომეტრში მდებარეობს. ბორტზე 21 ადამიანი იმყოფებოდა, მათ შორის TVN-ის სრული სატელევიზიო ჯგუფი და ორი ცნობილი ტელეწამყვანი, ფელიპე კამიროაგა და რობერტო ბრიუსი. ისინი კუნძულზე 2010 წლის ძლიერი მიწისძვრის შემდეგ მიმდინარე აღდგენითი სამუშაოების გასაშუქებლად გაემგზავრნენ. ფრენა უპრობლემოდ მიმდინარეობდა, თუმცა აეროპორტთან მიახლოებისას ამინდი მკვეთრად გაუარესდა. ძლიერმა ქარმა დაშვება თითქმის შეუძლებელი გახადა. პილოტმა ორჯერ სცადა თვითმფრინავის უსაფრთხოდ დასმა, მაგრამ ორივეჯერ იძულებული გახდა წრე დაერტყა და ხელახლა ეცოდა. მესამე მცდელობისას თვითმხილველება დაინახეს, რომ თვითმფრინავმა მოულოდნელად სწრაფად დაიწყო სიმაღლის დაკარგვა და კუნძულიდან დაახლოებით 1 მილში ოკეანეში ჩავარდა. როდესაც მაშველები შემთხვევის ადგილზე მივიდნენ, უკვე ძალიან გვიანი იყო. ოფიციალური ინფორმაციით, ბორტზე მყოფი 21 ადამიანი დაიღუპა. თავდაპირველად გამოძიებულები ფიქრობდნენ, რომ ყველა მგზავრი წყალთან შეჯახების შედეგად გარდაიცვალა, თუმცა მოგვიანებით გამოძიებამ გაცილებით უფრო შემზარავი დეტალები გამოავლინა. ნამსხვრევების შესწავლისას მათ აღმოაჩინეს ვიდეო ჩანაწერი, რომელიც ერთ-ერთმა ოპერატორმა კატასტროფამდე სულ ცოტა ხნით ადრე გადაიღო. ვიდეოში ჩანდა, რომ მგზავრები საორძლებში ღვედით იყვნენ შეკრულები და საერთოდ არ იცოდნენ, რომ რამდენიმე წუთში კატასტროფა მოხდებოდა. ყველაზე შემზარავი აღმოჩენა კი მოგვიანებით გაკეთდა, როდესაც კატასტროფის ადგილიდან არც ისე შორს წყალში მცურავ ცარიელ პლასტმასის ბოთლში გამოძიებლებმა მეხსიერების ბარათი იპოვეს. მასზე ასობით ფოტო ინახებოდა. ანალიზის შედეგად გაირკვა, რომ ამ ფოტოებიდან უკვე ორი თვითმფრინავის ოკეანეში ჩავარდნის შემდეგ იყო გადაღებული. ერთ-ერთ ფოტოზე თვითმფრინავის პანჯარა ჩანდა, რომელსაც გარედან მთლიანად წყალი ფარავდა. ამ აღმოჩენამ ტრაგედიის სურათი სრულიად შეცვალა. გამოძიებლების დასკვნით, სავარაუდოდ რამდენიმე მგზავრი, მათ შორის ის ოპერატორიც, რომელმაც ფოტოები გადაიღო, თავდაპირველად შეჯახებას გადაურჩა. სამწუხაროდ ისინი ჩაძირულ თვითმფრინავში იყვნენ გამოწყლებულები და გარეთ გამოსვლის არანაირი გზა არ არსებობდა. მათ მხოლოდ ისხა შეეძლოთ. ენახათ როგორ ევსებოდა თვითმფრინავის სალონი წყლით, სანამ საბოლოოდ სუნთქვისთვის საჭირო ჰაერიც კი აღარ დარჩებოდა. ნიაგარას ჩანჩქერი მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე შთამბეჭდავ ბუნებრივ საოცრებად ითვლება, თუმცა მისი ულამაზესი ხედების მიღმა მრავალი ადამიანის ტრაგიკული ისტორია იმალება. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა პირდაპირ ეთერში 1985 წლის 30 მაისს დაფიქსირდა. იმ დღეს ჟურნალისტი ფილ კოვიცი ნიაგარას ჩანჩქერის ფონზე უძრავი ქონების შესახებ სიუჟეტს აშუქებდა. მოულოდნელად კამერამ მის უკან მდინარეში მყოფი მამაკაცი დააფიქსირა. ძლიერმა დინებამ ის სწრაფად წაიღოს ჩანჩქერის კიდიდან და დაახლოებით რამდენიმე წამში 52 მეტრიანი სიმაღლიდან გადაეჩეხა. და მიუხედავად იმისა, რომ ნიაგარას ჩანჩქერიდან გადავარდნის შემდეგ რამდენიმე ადამიანი სასწაულებრივად გადარჩენილა, ეს კაცი მათ შორის არ იყო. ჩანჩქერის ქვემოთ არსებული კლდოვანი რელიეფის გამო მისი ცხედარის ამოყვანაც კი ძალიან რთული აღმოჩნდა,
როდესაც მაშველებმა საბოლოოდ მისი ნეშტი იპოვეს, დადგინდა, რომ ის 56 წლის რობერტ არენდსი იყო. გამოძიების დასკვნით მას სიცოცხლე განზრახ დაასრულა. თუმცა რობერტი მხოლოდ ერთ-ერთი იყო იმ დაახლოებით 5000 ადამიანიდან, რომელთაც ხედარებით ბოლო 175 წლის განმავლობაში ნიაგარას ჩანჩქერის ძირში იპოვეს. ამ შემთხვევებიდან უმეტესობა თვითმკვლელობა იყო, თუმცა ბევრი იყო ისეთიც, რომლებიც არ იყო. ნიაგარას ჩანჩქერიდან გადაჩენა თითქმის შეუძლებელია. ყინულივით ცივი წყალი ადამიანს სუნთქვას ურთულებს და ზედაპირზე ამოსვლას თითქმის შეუძლებელს ხდის. ჩანჩქერის კიდესთან წყლის სიჩქარე საათში 96 კილომეტრზე მეტს აღწევს, რაც გადარჩენის შანსს კიდევ უფრო ამცირებს. თუმცა ყველაზე სასიკვდილო ჩანჩქერის ძირში მდებარე ბასრი კლდეებია, რომლებზეც ადამიანების უმეტესობა სასიკვდილო დაზიანებებს იღებს. 2010 წლის 23 აგვისტოს დილით დაახლოებით 10 საათზე ჰონკონგიდან ჩასული 21 ტურისტი ფილიპინების დედაქალაქ მანილაში ისტორიული ფორტ სანტიაგოს დათვალიერების შემდეგ ტურისტულ ავტობუსში დაბრუნდა. მათთან ახლად 3 ფილიპინელი გიდიც. მოგზაურობა მშვიდად და სასიამოვნოდ მიდიოდა. თუმცა, როდესაც ავტობუსი შემდეგი დანიშნულების ადგილისკენ უნდა გამგზავრებულიყო, მათ შუახნის მამაკაცი მიუახლოვდა, რომელსაც პოლიციის ფორმა ეცვა. ასევე მას რამდენიმე ცეცხლსასროლი იარაღი ჰქონდა და მისი ქცევიდან გამომდინარე, აშკარა იყო, რომ საჭიროების შემთხვევაში მათ გამოყენებასაც არ მოერიდებოდა. თავდაპირველად მან მშვიდად სთხოვა მძღოლს ავტობუსის შემდეგ გაჩერებამდე წაეყვანა. მძღოლმა ზრდილობიანად აუხსნა, რომ ავტობუსი კერძო ტურისტული ტრანსპორტი იყო და უცხო მგზავრის აყვანა არ შეეძლო. მამაკაცმა უარი არ მიიღო. მძღოლის პასუხისთანავე მან იარაღი ამოიღო და განაცხადა, რომ ავტობუსს მძევლად იყვანდა. ეს ადამიანი 55 წლის როლანდო მენდოზა იყო, პოლიციის ყოფილი თანამშრომელი, რომელსაც თითქმის 30 წლიანი გამოცდილება ჰქონდა პოლიციაში. ცოტა ხნით ადრე იგი ნარკოტიკებთან დაკავშირებული ბრალდებების გამო სამსახურიდან გაათავისუფლეს. როლანდო ამტკიცებდა, რომ ბრალდებები უსაფუძვლო იყო. სამსახურის დაკარგვამ მას პენსიის მიღების შესაძლებლობაც წაართვა, მიუხედავად იმისა, რომ თითქმის მთელი ცხოვრება პოლიციაში ჰქონდა გატარებული. მან არაერთხელ სცადა გადაწყვეტილების გასაჩივრება, მაგრამ ხელმძღვანელობამ მისი მოთხოვნები არ დააკმაყოფილა. საბოლოოდ სასოწარკვეთილმა როლანდომ ტურისტებით სავსე ავტობუსი მძევლად აიყვანა. მისი ერთადერთი მოთხოვნა სამსახურში აღდგენა იყო. თავდაპირველად ვითარება კონტროლს ექვემდებარებოდა. მისი ყოფილი კოლეგები მასთან მოლაპარაკებებს აწარმოებდნენ და შეძლეს რამდენიმე მძევლის გათავისუფლებაც. მისი მოთხოვნის შესრულება თეორიულად არც ისე რთული ჩანდა, მაგრამ შემდეგ მოვლენები კატასტროფულად განვითარდა. ყველაფერი მაშინ გამწვავდა, როდესაც როლანდოს ძმა ავტობუსთან მისვლას ცდილობდა, თუმცა პოლიციამ ის ადგილზევე დააკავა. ამან როლანდო კიდევ უფრო გააღიზიანა. სიტუაცია კიდევ უფრო დამძიმნა მას შემდეგ, რაც ქვეყანაში თითქმის ყველა ტელეარხმა ოპერაციის პირდაპირ ტრანსლაცია დაიწყო. ჟურნალისტები პირდაპირ ეთერში აშუქებდნენ ყველაფერს, მათ შორის პოლიციის გეგმებსაც. რაც მათ არ იცოდნენ, იყო ის, რომ ავტობუსში ტელევიზორი მუშაობდა. როლანდო პირდაპირ ეთერში ყველა მოქმედებას ადევნებდა თვალს. საბოლოოდ მისი რისხვა მაშინ გადაივსო, როდესაც პირდაპირ ეთერში საკუთარი ძმის დაკავება და პოლიციის დამოკიდებულება დაინახა. განრისხებულმა როლანდომ მძევლებს ცეცხლი გაუხსნა. ამავე დროს ავტობუსის მძღოლმა მოახერხა ხელბორკილებისგან განთავისუფლება და მძღოლის კარიდან გაქცევა. ის უნებლად გადარჩა, თუმცა მან პოლიციას უთხრა, რომ ავტობუსში დარჩენილი ყველა ადამიანი უკვე გარდაცვლილი იყო. ამის საფუძველზე სამართალდამცავებმა ივარაუდეს, რომ შიგნით მხოლოდ როლანდო დარჩა და შტურმის დაწყების გადაწყვეტილება მიიღეს. როდესაც სპეციალური დანიშნულების რაზმი ავტობუსში შეღწევას ცდილობდა, როლანდომ მათ ცეცხლი გაუხსნა. ერთ-ერთ პოლიციელს ტყვია-ტყვიან გამუტარ ჩაფხუთში მოხვდა. დანარჩენები კი სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩნენ. ამის შემდეგ პოლიციამ სხვა ტაქტიკას მიმართა. ავტობუსის უკანა ნაწილში პოლიციამ ცრემლსადენი გაზი გაუშვა, რის გამოც როლანდო იძულებული გახდა წინა მხარეზე გადასულიყო. იქ კი მას უკვე სნაიპერი ელოდებოდა. რამდენიმე გასროლის შემდეგ როლანდო მენდოზა მოკლეს და მძევლების კრიზისი დასრულდა. მხოლოდ ოპერაციის დასრულების შემდეგ გაირკვა, რომ ავტობუსში მძღოლი შეცდა. მისი ვარაუდის მიუხედავად 9 მძევალი ჯერ კიდევ ცოცხალი იყო. ამ ტრაგედიამ, რომელიც პირდაპირ ეთერში მთელმა მსოფლიომ იხილა, ფილიპინების ხელისუფლებამ მწვავე საერთაშორისო კრიტიკის ობიექტად აქცია. დღემდე ეს შემთხვევა ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მძიმე და ტრაგიკულ შემთხვევად ითვლება.